ეს თემოა. თემო პირველი კურსის სტუდენტია და მას ყოველთვის უჭირდა პრაქტიკულ ამოცანებთან გამკლავება. მოკლედ რომ ვთქვათ, მან იმედები დაკარგა. თუმცა გამოსავალი ყოველთვის არსებობს. ეს ჩვენი პროექტია, ბინდი. ის სტუდენტებს 3D ვირტუალურ გარემოს თავაზობს, რათა სილაბუსზე მორგებული საგანი თამაშის სახით შეისწავლონ. თამაშის არსი ასეთია. თემო ირჩევს სასურველ საგანს და სირთულის მიხედვით იძახებს შესაბამის კარს. კარის უკან მას შეიძლება დახვდეს 3, 4 ან 5 მოწინააღმდეგე. თემოს მიზანია, რომ თითოეული მოწინააღმდეგე შეზღუდულ დროში დაამარცხოს. მთელი ხიბლი კი ისაა, რომ პრობლემას თემო ცოდნით უმკლავდება. მოცემულ შემთხვევაში მოწინააღმდეგეს ის ეტაპობრივად განტოლების გამარტივებით ამარცხებს, თუმცა არასწორი პასუხის არჩევისას მას სიცოცხლე აკლდება. როგორც ხედავთ, თემამ შეცდომა დაუშვა, თუმცა უნდა გავიწყდებათ, რომ ადამიანი თავისივე შეცდომებზე სწავლობს. ამიტომ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ პრობლემა არა თემოში, არამედ სწავლების მოძველებულ მეთოდშია, რომელიც დღევანდელი სტუდენტისთვის არც თუ ისე ეფექტურია. ამიტომ ნუ დაკარგავთ იმედებს, მეგობრებო. ჩვენი თამაშის გამოყენებით სწავლა მარტივი და რაც მთავარია დასამახსოვრებელი გახდება. ვირტუალური გარემო, მუსიკა და აუდიო ეფექტები საშუალებას მოგცემთ საგანი ეფექტურად და საფუძვლიანად აითვისოთ.